მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი, მე თამამინა სარიძე ვარ. უფლებადამცველ ორგანიზაცია საფარმა ნინოწმინდის პანსიონის ყოფილი აღსაზრდელების უფლებების დასაცავად სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსთვის მიმართა გადაწყვიტა. საკითხზე ვრცლად ვისაუბრებთ. საფარის საერთაშორისო სამართალ წარმოების იურისტთან ნათია გამხიტაშვილთან ერთად. მადლობა ნათია, რომ გვერდებით. მაგასალმებით. პირველი კითხვა იქნება ჩემი, თქვენ განცხადებაც გავრცელეთ პრეს კონფერენციაზე, აღნიშნეთ, რომ საკმაოდ რთული ვითარება იყო ნინოწმინდის ბავშვთა პაუსტა პანსიონში და სახელმწიფო არ იძიებს ამ დანაშაულებს ისე ეფექტურად, როგორც ასე ვთქვათ სასურველია და როგორც უნდა ხდებოდეს ასე ვთქვათ ჩვეულ ვითარებაშიც. აი დაახლოებით მას საინტერესოა რამდენი წლის პერიოდზეა საუბარი, როდესაც ვამბობთ, რომ ნინოწმინდაში აღსაზრდელებზე ხდებოდა სხვადასხვა სახის ძალადობრივი ასე ვთქვათ აღზრდელო მეთოდების გამოყენება. მივესალმები მსმენელებს, მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ ზუსტი წელი თვითონ ნინოწმინდის პანსიონის დაარსების მე არ ვიცი, თუმცა ჩვენ მიერ მოძიებული მასალის საფუძველზე შემიძლიათ გითხრათ, რომ აი 2000-იანი წლების დასაწყისიდან დაახლოებით ეს პანსიონი უკვე ფუნქციონირებს და ჩვენ პირველ პრობლემებს, სადაც წავაწყდით, ეს იყო უკვე დაახლოებით 2014-2015 წლებში, ეს აქტიურად, როცა წარმოვიდა უკვე ამ პრობლემებზე საუბარი, მაშინ, როდესაც სახელმწიფომ აი ამ წლებამდე დაიწყო, შემდეგ გააგრძელა და უნდა დაესრულებინა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, რაც გულისხმობდა იმას, რომ ყველა ასეთი ტიპის დიდი რეზიდენტული დაწესებულება უნდა დაშლილიყო და შექმნილიყო, ყველა ის ბავშვი, რომელიც ამ ტიპის დაწესებულებაში იყო, უნდა გადაყვანილიყო ოჯახთან მსგავსებულ ალტერნატიულ ზრუნვაში. ვიდრე მოგეხსენებათ, რომ ასეთი დიდი ტიპის დაწესებულებები ბავშვი საუკეთესო ინტერესებს ვერ პასუხობს, რამდენადაც არ არის იქ ოჯახური გარემო და ის გარემო, რაც ბავშვს სჭირდება ნორმალური განვითარებისათვის და შემდგომ საზოგადოებაში ფუნქციონირებისათვის. როდესაც ეს პროცესები მიმდინარეობდა და სახელმწიფო მაიღო ვალდებულება, რომ დაესრულებინა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, 2015 წელს დაახლოებით ლიცენზია გაიცა ნინოწმინდის პანსიონატზე და ამ წლებიდან უკვე ნელ-ნელა იკვეთება აქტიურად პრობლემები. ერთზოდ, როდესაც ეს ლიცენზია გაიცა, ცოტა ხანში და 2017 და 2018 წლებში უკვე დაჯარიმდა ეს დაწესებულება, რამდენადაც ერთი, იმიტომ რომ შესაბამისი მონიტორინგი არ ხორციელდებოდა და მეორე იმიტომ რომ და ესეც მონიტორინგის ნაკლებობაც იძლებოდა მის საფუძველს, ეჭვის საფუძველს, რომ იქ არისო ბავშვის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები სათანადოდ დაცული. შესაბამისად დაჯარიმდა ეს დაწესებულება ორჯერ, ამის შემდგომ იყო, რომ სახალხო დამცველმა გამოაქვეყნა ორი სპეციალური ანგარიში, მათ შორის ნინოწმინდის პანსიონში არსებულ პირობებთან დაკავშირებით. ეს იყო დაახლოებით, თუ არ ვცდები, 2015 და 2019 წლებში, შეიძლება პირველი ანგარიშის თარიღი მეშლებოდეს. თუმცა ჯერ კიდევ ანუ 2015 წლიდან მოყოლებული ნელ-ნელა აქტიურად იწყება ამაზე საუბარი, რომ ამ ტიპის დაწესებულებებში უკვე კონკრეტულად ამ დაწესებულებებში შეიძლება იყოს რაღაცა პრობლემები. შემდგომ მოგეხსენებათ, იყო ისიც, რომ უკვე 2021 წელს, როდესაც სახალხო დამცველმა ძალიან აქტიურად დაიწყო ამ საკითხზე საჯარო საუბარი, მედიებმა დაიწყეს ამის გაშუქება, თვითონ ბენეფიციარებმა დაიწყეს იქ მომხდარ ძალადობის ფაქტებზე საუბარი და აი ამ დროს უკვე ძალიან აქტიურად წამოიწია ეს ყველაფერი წინ, თორემ ჯერ კიდევ მანამდე რამდენიმე წლით ადრე დღის წესრიგში უკვე იდგა დაწესებულების პრობლემურობის საკითხი. 2006 წელს გამაჩორის გამოძიებაც არის დაწყებული, რომ ზოგადად 2006-2021 წლებში რამდენიმე გამოძიება არის დაწყებული იქ მომხდარ ძალადობის ფაქტებზე და ნუ შესაბამისად უკვე აი ბევრი წელი არის ამ პრობლემებზე მიდის საუბარი და ეს არ არის ახალი. აი ნათია, თქვენ ძალიან ასე ვთქვათ კაფიოთ თქვით თქვენს განცხადებაში და ასევე ასე ვთქვათ გასულწლებშიც ის უმანდა მას შემდეგ რაც გახმაურდა ნინოწმინდის ბავშვთა სახლში მიმდინარე მოვლენების შესახებ ინფორმაცია, რომ ასე ვთქვათ სახელმწიფოს ინტერესის და გამომდინარე ჭიანურდება გამოძიება და ამას აქვს გარკვეული მიზეზები, რომლებსაც თქვენი ორგანიზაციას აკავშირებს. ერთ-ერთი არის ასე ვთქვათ საპატრიარქოს როლი ამ საკითხებში. აი რა გითხრათ, ასე ვთქვათ, რა არის ყველაზე მთავარი მიზეზები ან თუნდაც მეორე ხარისხოვანი მიზეზები, მაგრამ მაინც მოქმედი მიზეზები იმისა, რომ დღემდე გამოძიებას
პასუხი არ აქვს და არ ყავს ასე თქვა ეს სამართლებრივი პასუხის გაბაში მიცემული ეს ადამიანები, რომლებიც წესით არ უნდა ყოფილიყო რთული, რომ ასე თქვა გამოკვეთილიყვნენ ბავშვთა სახლიდან, იმიტომ რომ ასე თქვა არ არის ესეთი დიდი დაწესებულება, რომ თქვა ასობით ადამიანს ეხებოდეს და თქვა 20-30 კაცისგან დაკომპლექტებული ჯგუფში შედარებით მარტივი უნდა იყოს ალბათ იმ პირების გამოკვეთა, ვინც ფიგურირებს ამ საქმეებში. მოგახსენებ. ამ დაწესებულებაში თვითონ ბავშვები ნამდვილად ასეულობით ბავშვი იყო წლების განმავლობაში ამ სისტემატური ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ სწორად აღნიშნეთ, რომ თავიანთ ჩვენებებში ეს ბავშვები კონკრეტული აღმზრდელების სახელებზე საუბრობენ და ნამდვილად ეს პრობლემა აქ არ დგას, რომ რაღაცა ვინმე კონკრეტული პირის ბრალეულობის საკითხი ვერ იკვეთება, მით უმეტეს თითოეულ ეს ბავშვი არ საუბრობს, რომ აი მე ინდივიდუალურად ვიღაცა მცემა. ესენი საუბრობენ, რომ ეს იყო ჩვეულებრივი დასჯის მეთოდები, რომელიც მიღებული იყო აბსოლუტურად ამ დაწესებულებაში. ყველას ასე ექცეოდნენ, სჯიდნენ, ვინც ან არ დაემორჩილებოდა, ან რაიმე არასასურველს გააკეთებდა და ასე შემდეგ. რაც შეეხება აი უშუალოდ პასუხის გამოძიების არაეფექტურობის ამბავს, ან ჩვენ გამოძიების არაეფექტურობაზე ვდაობთ და მაგის ნაწილია, რაც ახლა თქვენ ახსენეთ, რომ რა მიზეზით შეიძლება იყოს არაეფექტური, ხო? ორი პატარა დანიშნულება, აი რაღაცის აღნიშნვა მინდა, სანამ შესაძლო მოტივებზე გადავალ, ანუ ჩვენ ასე უბრალოდ მხოლოდ იმიტომ, რომ აი საპატრიარქოს დაქვემდებარებაშია და ამიტომ არ არის გამოძიება ეფექტური და საპატრიარქოს როლზეა საუბარი, რა თქმა უნდა, მხოლოდ ამაზე დაფუძნებით არ გვაქვს ეგ ეჭვი, რომ გამოძიება არაეფექტური არის რაღაც მიკერძოებული მოტივებით, ხო? დავიწყებ იმით, რომ როგორც წეღან აღნიშნე, არაერთი გამოძიება 2016 წლიდან დაწყებული და აბსოლუტურად არც ერთზე ფერჩეშახები რაიმე შედეგი არ დამდგარა. დაზარალებული სტატუსი, მიუხედავად იმისა, რომ ასეულობით ბავშვს უცხოვრია ამ დაწესებულებაში და დღესაც ახალ ხელმძღვანელის დეკემბრის მონაცემებით 10 ბავშვი ისევ იქ იმყოფება, არც ერთ ბავშვს დაზარალებული სტატუსი არ აქვს ჩვენი ინფორმაციით ერთი ბავშვის გარდა. და ეს ერთი ბავშვიც, რომელსაც დამიენიჭა დაზარალებული სტატუსი, მის წარმომადგენლებსაც საქმის მასალებზე წუდოვნა სრულად არ მიანიჭეს. холод натили гаацнес, რაც როგორც თვითონ ამბობენ ამ ბავშვთან მიმართებით იყო რელევანტური. შესაბამისად, წლების განმავლობაში არავის აბსოლუტურად დაზარალებული სტატუსი არ აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ არავის წვდომა სრულად არ აქვს საქმის მასალებზე და ვერ ხორციელდება მონიტორინგი იმის შეფასება, თუ რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს რეალურად გამოძიება, რა საგამოძიებო მოქმედებები გატარდა ბავშვებზე ჩატარებულ ექსპერტიზის დასკვნებში, რომელი დასკვნებიც უკვე გადაცემულია გამოცხადებაზე, რა წერია, წარმოდგენა არ აქვს ამ ხალხს, საერთოდ რა ხდება საგამოძიებო ორგანოში. ეს არის ერთი. მეორე მიზეზი არის ის, რომ გამოცხადება ამდენ წლის განმავლობაში ჩვენი და სახალხო დამცველის მოთხოვნების მიუხედავად ისევ არასწორი კვალიფიკაციით მიდის, მუხლოს გულისხმობ. კერძოდ 126 მუხლით, სისხლის სამართლის კოდექსით, რაც ითვალისწინებს უბრალოდ ძალადობას, რა თქმა უნდა დამამძიმებელ გარემოებაში, როგორც არასრულ წვლოვნების მიმართ ჩადენილი დანაშაული. და ჩვენ ვითხოვდით, რომ გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსში წამების და რა ადამიანური მოკვრობის მუხლები, 154 პრიმა და ტერცია მუხლები არის. და ვინაიდან ბავშვების ჩვენებებით აშკარად ამ ტიპის მოპრობაზია საუბარი და არა მხოლოდ ძალადობაზე, რაც ხარისხობრივად და სიმძიმით ბევრად უფრო მსუბუქია, ვიდრე არა ადამიანური მოკვრობა, ხა ამას რაღაც დიდი იურიდიული განათლება არ ჭირდება, ხო? სად? ანუ საუბარია უფრო მძიმდებას აკეთებს, როდესაც არასრულ წვლილებზე გვაქვს საუბარი და მათ შორის შეზღუდული და სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე. კი ბატონო. კი ბატონო, და ნუ რა უარზე არიან არ გადაკვალიფიცირდა ეს მუხლი, რაც პრაქტიკულად გადაითარგმნება იმაში, რომ გაცილებით უფრო მსუბუქი მუხლია, სანქციებით ბევრად უფრო მსუბუქი აქვს და ბევრად უფრო ნაკლები ხანდაზმულობის ვადა აქვს. ანუ დღესაც საგამოძიებო ორგანომ რომ მოინდომოს, რომ რეალურად მისცეს პასუხისგებაში პირები, უკვე გასულია ხანდაზმულობის ვადა 126 მუხლით და ეს ვეღარ მოხერხდება. ამისეთებიდან გამომდინარე, ჩვენ ვითხოვთ ამის გადაკვალიფიცირებას და ნუ რატომღაც მაინც 126 მუხლით მიმდინარეობს და გარდა ამისა წარსულში იყო 2016 წლის გამოძიების ერთ ფარგლებში იყო საგამოძიებო ორგანოს მხრიდან ერთ თუ რამდენიმე, ზუსტად არ ვიცი, იმიტომ ჩვენი საქმე არ არის, არ ყოფილვართ ჩართულები, აღსაზრდელსა და მის მშობელზე ზეწოლის მცდელობა, რომ მათ შეეცვალათ ჩვენ. ამაზეც მომეკითხა მოგვიანებით, თუ შეიძლება რომ ვითხრათ, რა სახის ზეწოლაზე იყო საუბარი და თქვათ რა შედეგი დადგა, ასე თქვათ, გამოლენების განვითარება მოყვა ამ ყველაფერს. კი, დეტალებს მოგ როგორც გითხარით, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ჩვენი საქმე არისო და არც საქმის მასალების
იმ მასალების გაცნობის ფარგლებში არ მიგვიღია ამაზე ინფორმაცია, რისი რაზე წვდომაც მოგვეცა, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე ჩვენ მოგვეცა რატომღაც წვდომა საქმის მასალებზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ გვაქვს დაზარალებული სტატუსი, თუმცა სახალხო დამცველის ანგარიში სახალხო დამცველის საქმეები ყველა შეისწავლა და მის ანგარიში წერია უფრო კონკრეტულად, რომ იყო ზეწოლის მცდელობა, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ უნდა შეეცვალათ ერთ-ერთ აღსაზრდელსა და მის მშობელს ნიუტვინის პასიონის აღსაზრდელების წინააღმდეგ მიცემული ჩვენებები და წინააღმდეგ შემთხვევაში და სხვათა შორის ეს ძალიან გავრცელებულია პრაქტიკაში, ზეწოლის მოხდენის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება. პოლიციელები თვითონ გამომძიებლები, რომლებიც ამ საქმეში იყვნენ ჩართული, მე ზუსტ სტატუსს ვერ მოგახსენეთ, მაგრამ ეს იყო გამოძიების ფარგლებში, გამოძიების ფარგლებში იყვნენ და დაბარებული ეს პირები და საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენლების მხრიდან იყო ზეწოლის მცდელობა, ასევე იყო მინიშნება იმაზე, რომ მათ ემუქრებოდა ცრუჩვენების მიცემის შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, არაერთი ბენეფიციარი ყოლია ჩვენ სხვა ტიპის საქმეებზე, სადაც აი პოლიციაში როდესაც მიდიან ადამიანები და ცდილობენ რომ განაცხადონ დანაშაულის შესახებ და მიიღონ დახმარება, პირიქით პოლიცია უხსნის, რომ აი შენ საკმარისი მტკიცებულებები არ გაქვს და ეს შეიძლება რომ ვერ დაამტკიცო, გამოვიდეს რომ აი შენ ცრუჩვენება მიეცი ვიღაცის წინააღმდეგ და აქეთ მიქცე შენ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში. ამ ეს მე აფრთხობს რა თქმა უნდა მსხვერპლს და საერთოდ თავს იკავებს ჩვენების მიცემისგან. აი ეს ფაქტორები და რა თქმა უნდა საპატრიარქოს როლიც ახალი არ იქნება, ხა ამას თუ ვიტყვით, რომ ხელმძღვანელობს ძალიან საპატრიარქოს დაქვემდებარებაშია და მეუფე სპირიდონი, რომელიც იყო ამ ნიუწმინდის პანსიონის ხელმძღვანელი, აგერ სახელმწიფო სოციალურ მუშაკსაც არ უშვებდა დაწესებულებაში და სახალხო დამცველზე საერთოდ გამოდიოდა და რეფსაუბრობდა თავის ჟურნალისტებთან მისმენულ ინტერვიუებში, ხო, რომ გახრწნელ ქალს საერთოდ არ შეუშვებ, თუ ბავშვების გახრწნის საშუალებას არ ვიცი, თუ რაღაცეებს აუცილებლად მაგასები შექმნილი იყო, როდესაც თვითონ სახელმწიფოც კი ვერ ახერხებდა თვითონ ვერ შედიოდნენ, იმიტომ რომ მეუფე სპირიდონი ნათი აქვე საინტერესოა ძალიან ბუნებრივია თქვა, როცა საუბრობ ძალადობის ფაქტებზე და თან მსგავსი ტიპის დაწესებულებაში უნდა დაკითხული იყოს მისი ხელმძღვანელობა და იქ დამომუშავე პერსონალი. აი თუ არის ცნობილი რამდენად დაიკითხნენ აღმზრდელები და რაც ყველაზე მთავარი ალბათ იმდროინდელი ხელმძღვანელი თავად მეუფე სპირიდონი და თუ არის ასე ვთქვათ ცნობილი ან რაღაც დეტალებს თუ იცნობთ ვთქვათ რა ამბობს ის გამოძიებასთან. მოგახსენებთ ჩვენ დეკემბერში 2022 წლის დეკემბერში დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს რომ მიუხედავად იმისა რომ არ გვაქვს დაზარალებული სტატუსი სისხლის სამართლის საქმის მასალების ნაწილს გაგვაცნობდნენ და როდესაც ადგილზე ჩვენი იურისტი რომელიც ადგილობრივ დონეზე მუშაობს ჩავიდა გააცნეს მასალები და ამ მასალებში ძირითადად იყო აღმზრდელების ზედამხედველების სკოლის ადმინისტრაციის ჩვენებები, ბავშვების ჩვენებები, როგორც ყოფილი ასევე ახლანდელი აღსაზრდელი ბავშვების და ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნები, რომლებიც უკვე მიღებული ჰქონდა საგამოძიებო ორგანოს. აღმზრდელების ზედამხედველების სკოლის ადმინისტრაცია მათი ჩვენებები ფაქტობრივად ყველას იყო იდენტური, რა თქმა უნდა ყველა უარყოფს, რომ საერთოდ რაიმე სახის ძალადობას პასიონში ოდესმე ადგილი ჰქონია და რაღაც აი ერთსა და იმავე ფრაზებს იმეორებენ და რჩება შთაბეჭდილება აი ამ ახსნა განმარტებებიდან, ჩვენებიდან, რომ თითქოს პასუხისმგებლობას ცდილობენ, რომ აქეთ ბავშვებს გადააკისრონ, იმით რომ აი ბავშვები ან კარგად არ იქცეოდნენ, ან მათ მითითებებს არ ემორჩილებოდნენ და ასე შემდეგ. მეუფე სპირიდონზე და თვითონ ხელმძღვანელობაზე, ანუ ზედარანგის ადმინისტრაციაზე ჩვენ არ გვინახავს, ჩვენს იურისტს არ უნახავს, რომ იგი შეიძლება არის გამოკითხული და უბრალოდ ჩვენ არ გაგვაცნეს მისი ჩვენება, ან საერთოდ არც არის გამოკითხული. შესაბამისად, ზუსტ პასუხს ამაზე ვერ გეტყვით. აჰა. გასაგებია. აი ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე საინტერესო არის სოციალური სააგენტოს როლიც ამ საქმეში, იმიტომ რომ პერიოდულად ახორციელებენ წლების განმავლობაში სოციალური აგენტები ვიზიტებს დაწესებულებაში და წესით მათ ის უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ პირველი პირები, რომლებსაც უნდა მოეხდინათ იდენტიფიცირება ამ დანაშაულების და ამ დანაშაულების ზეგავლენის ამ ახალგაზრდებზე, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ და ის მძიმებს ფსიქიკური თუ ასე ვთქვათ ფიზიკური მდგომარეობა უნდა შეემჩნიათ ამ ადამიანებს ახსაზრდელების.
აი საინტერესოა რამდენად ფიქრობთ რომ უნდა დაეკისრეს გარკვეული პასუხისმგებლობა ამ სააგენტოს და იმ მუშაკებს რომლებიც იქ მუშაობენ ან საერთოდ ხوار შეიძლება თქვა რომ დავსვათ მათი კვალიფიკაციის საკითხი რამდენად კვალიფიცირებული იყვნენ მაშინ როდესაც მუშაობდნენ იქ და რამდენად ეფექტურად ახორციელებდნენ თავიანთ საქმიანობას. კი, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ეს რამდენიმე გამოძიება, რაც 2016-დან 2021 წლამდე იყო, 4 ცალსახი გამოძიება იყო და მე რაღაცა გაერთიანდა, ალბათ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია რა გაერთიანდა, მაგრამ ამ გამოძიებიდან ორი დაიწყო სახალხო დამცველის მიმართვის საფუძველს და ორი თუ არ ვწვები თვითონ სააგენტოს მიმართვის საფუძველზე. ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ვიცი, რომ რომელიღაცა სახელმწიფო ორგანოს მიმართვის საფუძველზე დაიწყო ორი გამოძიება. შესაბამისად, იმას ვერ ვიტყვით, რომ აი საერთოდ არანაირი წვლილი სახელმწიფოს სხვა ორგანოებს ამაში არ შეუტანიათ. თუმცა ჩვენ რა მასალებსაც გავეცანით და სახალხო დამცველიც ასევე, რომელიც სრულად ამბობს, რომელიც სრულად გაეცნო ამ მასალებს, სოციალური მუშაკების ვიზიტები იყო ძალიან ფორმალური ამ დაწესებულებაში მთელი ამ წლების განმავლობაში. იმდენად ფორმალური ხში აი ბავშვები ვერც აიდენტიფიცირებდნენ საერთოდ ვის შეხვდნენ, ისევე როგორც ფსიქოლოგის ვიზიტები რა, საერთოდ ვერ აიდენტიფიცირებდნენ ვის შეხვდნენ, რა მიზნით შეხვდნენ, რატო შეხვდნენ. ზოგჯერ არ შედიოდნენ სოციალურ მუშაკები, აგერ ვახსენეთ უკვე, რომ რაღაც პერიოდი საერთოდ არც უშვებდნენ. მერე იყო, რომ სახალხო დამცველის მიერ ამის გასაჯაროების შემდეგ და ასევე პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ასევე გაეროს ბავშვთა კომიტეტს მიმართა და კომიტეტს სთხოვა, რომ დროებითი განჩინება გამოეცა, რომ აი შეგვიშვით ამ დაწესებულებაში, და როდესაც განჩინება გამოსცა კომიტეტმა, ისევ არ უშვებდნენ, სპირიდონი ისევ არ უშვებდა ამ ხალხს დაწესებულებაში. თუმცა რაღაცა დროის მერე მოხერხდა და შევიდნენ, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი, მანდიცით რა არის, რომ აი ეს ამბები უკვე რომ გახმაურდა, ასე ვთქვათ. არ ვიცი, ალბათ თქვენს გემახსოვრებათ, რომ Facebook Live-ი გაუშვა სპირიდონმა თვითონ, სადაც რამდენიმე, სავარაუდოდ სამი სოციალური მუშაკი, სახელმწიფო სოციალური მუშაკი ზის, სპირიდონი იბარებს ბავშვებს თუ ბავშვს, აღსაზრდელს, რომელსაც ტელეფონზე ალაპარაკებს და ასე ვთქვათ, მისი ამოცანა არის, რომ ამ ბავშვმა და მისმა მშობელმა, რომელიც ტელეფონზე არის, სატელეფონო ზარის მეშვეობით ჩართული, უარყონ, რომ რაიმე პრეტენზია აქვს დაწესებულების მიმართ და თითქოს არანაირ ძალადობას იქ ადგილი არ ქონია. და ამ ყველაფერს და ერთ-ერთი ბავშვი ამაზე ტირის, როდესაც ეს ლაივში გადის და იმიტომ შეშინებულია ხო ბავშვი, ხა ამ ხელა ზეწოლა არის ბავშვზე, ვის რა განზრახვა აქვს, ეგ მეორე საკითხია, მაგრამ ბავშვზე მიდის ამ ხელა ზეწოლა, ხო? და ეს სამი სავარაუდოდ სოციმუშაკი ზის და საერთოდ ხმას არ იღებს ამ პროცესში. საერთოდ არ ერევა ამ პროცესში, დამსწრეებივით უბრალოდ უყურებენ. ამაზე მერე ვითომ დაიწყო მოსაქმის მოკვლევა, მაგრამ გრაიმე გადაცდომა ადმინისტრაციული ამ სამი სოციმუშაკის მიმართაც არ დადასტურებულა. დანარჩენი დეტალები, ხა კონკრეტულად რომელ ორგანოს რა დოზით და რა ტიპის პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს, ჩვენ ამაზე უფრო დეტალური კომენტარის გაკეთება მაშინ შეგვეძლება, როდესაც ჩვენი საჩივარი გადაეგზავნება სახელმწიფოს და სახელმწიფო უკვე ვალდებულია, რომ სრულად წარმოადგინოს დოკუმენტაცია და აი რომ გავეცნობით ყველაფერს, უკვე მერე დეტალებზე შეგვეძლება საუბარი. მადლობა ნათია. აი ასევე მაინტერესებს, როგორც ვიცი, ხუთი ყოფილი აღსაზრდელი იქნება თქვენ საქმეში, რომელთაც სტრასბურგის სასამართლოს მიმართავთ. მაინტერესებს, აი ეს რა წლების პერიოდს ეხება, თქო მათი გამოძიება რა წლების პერიოდს მოიცავს, ნიუ-წმინდის პანსიონში და ამ შემთხვევაში უშუალოდ სარჩელსაც რომ გამოგვიმართოთ, ასე ვთქვათ, რა იქნება მთავარი მოტივაცია სარჩელის და ასე ვთქვათ მთავარი მოთხოვნა სახელმწიფოს მიმართ. ე, ნუ რამდენიმე აღსაზრდელი არის ყველა სასაკითხი, რა თქმა უნდა, არ არის ერთი და იგივე, მაგრამ 2000-იანების დასაწყისში არიან ეს ბავშვები, ჯერ ზესტაფონის ბავშვთა პანსიონატში იყვნენ, შემდეგ გადავიდნენ უკვე ნინოწმინდაში და რამდენიმე წლის წინ დატოვეს ეს დაწესებულება, აგერ ერთ-ერთს ახლახან შემოსულდა 18 წელი, დანარჩენები ცოტა უფრო დიდები არიან. ჩვენი მთავარი მოტივაცია ამ სარჩელით არის ის, რომ აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ისინი პანსიონატში იმყოფებოდნენ, ერთადერთი განმასხვავება იმას, რომ რაც უფრო პატარები იყვნენ, ძალადობის უფრო სხვა და მძაფრი ფორმები იყო, ახლა როდესაც უკვე გაიზარდნენ, რა თქმა უნდა, ამ ბავშვებს შეიძლება ჩუსტებით ვეღარ ცემდნენ, ხო, როგორც პატარაობაში და ისე ვეღარ ჩაგრავდნენ, როგორც პატარაობაში ახერხებდნენ მათ დაჩაგროს, მაგრამ მთელი აი ამ პერიოდის განმავლობაში, როცა ეს ბავშვები იმყოფებოდნენ პანსიონატში, ძალიან მიღებული იყო დასჯის ეს მეთოდები, რაც გულისხმობს ფიზიკურ ძალადობას და ფსიქოლოგიურ ძალადობასაც. ფიზიკური ძალადობა დღესაც ვსაუბრობთ, რომ
მრავალი ფორმით გამოიხატებოდა, მაგრამ რო შეგიჯამოთ, რაღაც ქმედებების იძულება იყო, ცემა იყო რაღაც საგნები. ქმედებების იძულებაში გულისხმობ, რომ ბავშვებს აიძულებდნენ მაგალითად როგორც დასჯის მეთოდად, რომ აი მუხლებზე დაჩოქილები ყოფილიყვნენ და ან ღამე არ დაეძინათ და აი ეს მზრუნველებს თუ საბანი გადახდებოდათ, ღამე მისთვის დაეხურებინათ, ფანჯრები ღია, ამ დროს ამ ბავშვებს ძალიან თხლადაცვიათ. აიძულებდნენ, რომ თუ რაღაც საჭმელი არ უნდოდათ, რომ ეჭამათ, რომ აი კონკრეტულად ეგ საჭმელი იქამდე ედოთ წინ ბავშვებს, სანამ ამას არ შეჭამდნენ, ან სანამ ეს საჭმელი არ დაობდებოდა, ან პირიქით საერთოდ საჭმლის ჭამას უზღუდავდნენ დასჯის მეთოდად, ატოვებინებდნენ გარკვეული დღის მონაკვეთში რაღაც საჭმელებს და ასე შემდეგ. ბევრი ტიპის იყო, ბევრი ტიპის არაადამიანური და დამამსიებელი მოპყრობა იყო. ფსიქოლოგიური ძალადობა გამოიხატებოდა იმაში, რომ ჯერეთი ამ ბავშვებს მუდმივად ახსენებდნენ, რომ თქვენმა მშობლებმა აქ მოგიყვანათ, მიგატოვათ, თქვენი მშობლები არიან ესეთები და ესეთები, მოიხსენიებდნენ სუდად ბავშვებისთან დასწრებით და ამ ბავშვებსაც მიმართავდნენ ისეთი ტიპის ზედმეტსახელებით, რომლებიც იყო ძალიან დამამცირებელი. რაღაც მათი აღქმით ბავშვების ნაკლოვანებებს უსვამდა, ასე ვთქვათ, ხაზს, შეიძლება ან ჭარბწონას, ან რაღაცა შეზღუდულ შესაძლებლობას და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ზოგადად პირობები თვითონ პასიონატში იყო ისეთი, რომელიც ბავშვის საუკეთესო ინტერესებში არ შედიოდა რამდენადაც. დახურული დაწესებულება, ბავშვებს საერთოდ თავიანთი სივრცე არ აქვთ, არაფერი განსაკუთრებული გასართობი მათ არ აქვთ, ცნობა ინტერნეტზე არ აქვთ და მოკლედ რომ ვთქვათ, ბავშვს რაც სრულფასოვანი და ნორმალური განვითარებისთვის ჭირდება, ეს პირობები პანსიონში არ იყო საერთოდ შექმნილი. ელემენტარული მით უმეტეს გარდატეხის ასაკი მოგეხსენებათ, რამდენად რთულია ხო გარდატეხის ასაკი და ადამიანს ჭირდება განსაკუთრებული სივრცე ქონდეს და თავის თავთან იყოს მარტო. არასდროს ეს ბავშვები მარტო არ იყვნენ, მუდმივად მათ ვიღაც დაყვებოდათ, როდესაც სკოლ თვითონ პასიონატიდან გადიოდნენ ან სკოლაში მიდიოდნენ, მაშინაც აღმზრდელები მათ თან მიყვებოდნენ და არასდროს განმარტოების საშუალება ამ ბავშვებს არ ქონდათ და კიდევ ბევრი სხვა ფაქტორი, რაც მათ ხელს უშლიდათ, რომ თვით გამორკვევის უფლებით ესარგებლათ, პერსონალური ავტონომია შეენარჩუნებით და შეენარჩუნებინათ და ასე შემდეგ. ესაა ჩვენი საჩივრის ერთი ნაწილი, რაც გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფო იცოდა ამ ყველაფრის შესახებ ამდენი წლის განმავლობაში, მაგრამ არ მიიღო სათანადო ზომები იმისთვის, რომ ბავშვები გამოეხსნა და დაეცვა ამ ტიპის ძალადობისგან და ამ ტიპის გარემოსგან. და მეორე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, არის გამოძიების არაეფექტურობის ნაწილი, რომ აი ამდენი წელი ეს გამოძიება ვითომ რაღაცა კეთდება, ვითომ ჯერ კიდევ დარჩენილია საგამოძიებო მოქმედებები, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული არ არის დარჩენილი და დაზარალებული სტატუსი, ეგ რაც ყველაზე მინიმუმია, რომ ამ ეტაპზე შეიძლება გაკეთდეს, ამ სტატუსსაც არ ანიჭებენ. აი საინტერესო რა შეცვლის ასეთ სტრასბურგის გადაწყვეტილება, თუ კი დადებითი გადაწყვეტილება იქნება, თქვათ, თუ შეცვლის რაიმე სახის პრაქტიკებს საქართველოში მსგავსი ტიპის საქონელთან დაკავშირებით და ზოგადად რა გავლენა იქნება ამ გადაწყვეტილებას ნებისმიერ შემთხვევაში. ზოგადად ჩვენი გამოცდილებით, როდესაც სტრასბურგში ვაგზავნით ხოლმე ეროვნულ დონეზე გაყინულს, ვით სიტყვა გაყინულს გამოვიყენებთ, გაჩერებული არა ეს საქმე, გვეუბნები ვითომ რაღაც, მაგრამ არაფერი არ ხდება. არაფერი არსებითი არ ხდება. ესეთი საქმეები, როგორც წესი, როდესაც ვაგზავნით სტრასბურგში საჩივარს და სახელმწიფოს გადაეგზავნება და ეცნობება, რომ აი წარმოდგენილია საჩივარი, მერე რაღაცებს დაფაცურდებიან ხოლმე და რაღაცებს აკეთებენ. რა ეხლა ჩვენს აი სულ ახლა ან გადაგზავნილ საქმეზე მოხდა ისე, რომ რამდენიმე წელი იყო, რომ დაზარალებული სტატუსი ჰქონდა მსხვერპლს მინიჭებული, სხვა საქმეზე მაქვს საუბარი. ბრალს არ უყენებდნენ, იდენტიფიცირებული იყო ეს პირიც ჩვეულებრივ უკვე, ბრალს არ უყენებდნენ, მაგრამ როდესაც სახელმწიფო მიიღო შეტყობინება და გაეგზავნა ჩვენი საჩივარი კომენტარების გასაკეთებლად, წაიყენა ბრალი ამ ადამიანს და ანუ რაღაც თვალსაზრისით დაიძრა გამოძიება. ნუ ხა მეორე ამბავია კიდე რამდენად მართლა ეფექტურად წარიმართება სამსაბურო გადაწყვეტილება გამოვა, მაგრამ აი ამ პროცესშიც, როდესაც სტრასბურგში გზავნება, ანუ მაინც და მაინც გადაწყვეტილების გამოსვას შეგვიძლია არ დაველოდოთ, შეიძლება მანამდეც რაღაცა ძვრები იყოს. თუმცა პირადად მე ვფიქრობ, რომ ნება რო ყოფილიყო რაღაც ძვრების და რაღაც ეფექტური ზომების მისაღებად არსებითი შედეგის დასადებად, აქამდეც შეიძლებოდა ამის გაკეთება, მაგრამ არა გამორიცხული მანამდეც რაღაცები მოხდეს. მაგრამ თუ გადაწყვეტილება და როდესაც უკვე წლების შემდგომ გავალთ ბოლოში, დიდი ალბათობით მალე გადაეგზავნება სახელმწიფოს, იმიტომ რომ ეს ეხება ბავშვებს და ჯერ კიდევ არიან ეს სხვა ბავშვებიც დარჩენილი და ნახოთ, შეიძლება მალე გადაეგზავნოს.
წლების მერე, როდესაც დადგება ამაზე საბოლოო შედეგი, ეს შედეგს მოიტანს არამხოლოდ ჩვენი უშუალო ხუთი ბენეფიციარებისთვის, არამედ უკვე სასამართლოს შეიძლება მიმართონ და რაღაცა გამარტივებული პროცედურით ანალოგიურად ანაზღაურება მოითხოვონ სხვა დაზარალებულებმაც და რა თქმა უნდა მთელი ეს პროცესი თავის თავში გულისხმობს იმასაც, რომ არამ ან ჯერ ერთი რომ ნინოწმინდაში დარჩენილი ბავშვები, ეს 10 ბავშვი სახალხო დამცველის მონაცემებით დეკემბერშიაც იყო, ისინი სასწრაფოდ უნდა გადაიყვანონ ალტერნატიულ ზრუნვაში და სხვა ამ ტიპის დაწესებულებებით, რეზიდენტულიც, აი დიდი ზომის დაწესებულებები, რაც არის ჩვენ აუცილებლად ადვოკატირებას ამ მხრივაც წარმომართავთ, რომ დასრულდეს ბოლოს და ბოლოს ეს პროცესი და ყველა დიდი ზომის რეზიდენტული დაწესებულება დაიხუროს და ყველა ბავშვი ოჯახთან მიმსგავსებულ გარემოში და ალტერნატიულ ზრუნვაში გადაიყვანონ. Madloba, principiul este să vă rog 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 Strasburg s-a terminat o plevă tam, Europa s-a samat. Mă duc la ideea asta, dar dacă mi-aș fi dorit. Dacă mi-aș fi dorit, cargat.